მოგესალმებით არჩევნების მეორე ტურამდე ამ თემას ქართლის სტუდია კიდევ ერთ გადაცემას უთმობს, როგორც მოგეხსენებათ 28 ნოემბერს საქართველოს მოქალაქეები არჩევნებს ამჯერად ორ კანდიდატს შორის გააკეთებენ, გრიგოლ ვაშაძე, რომელიც წარდგენილია 10 ოპოზიციური პარტიის მიერ და სალომე ზურაბიშვილი, რომელსაც მხარს მმართველი გუნდი უჭერს. Როგორი იყო შიდა ქართლის რეგიონში არჩევნების პირველი ტური, როგორი არის ამორჩევლის განწყობა და რა მოლოდინები არსებობს მეორე ტურთან დაკავშირებით. Სწორედ ამ თემებზე გვექნება დღეს ჩვენ სტუმრებთან საუბარი, მე მათ მივესალმები და წარმოგიდგენთ მათ. მოგესალმებით. ბატონი გელა კაპანაძე, ქართული ოცნება და რამაზ ჭეპკერაშვილი, გაერთიანებული ოპოზიციის წარმომადგენელი. მე ვიდრე საუბარს დავიწყებ და ბატონებო, მე მინდა შეგახსენოთ რომ ჩვენი ფორმატის მიხედვით მე მექნება თქვენთან საერთო კითხვებიც, ინდივიდუალური კითხვებიც და შემდეგ ბოლოს უკვე გექნებათ საშუალება ერთმანეთს მიმართოთ შეკითხვებით სურვილის შემთხვევაში. ასევე ვნახავთ სიუჟეტს, სადაც არასამთავრობო ორგანიზაციებმა წარმოადგინეს მონიტორინგის შედეგები პირველი ტურის შემდეგ. მანამდე ვიდრე უშუალოდ კითხვებზე გადავიდოდ, მე მაყურებელს შევახსენებ, რომ შიდა ქართლის 4-ვე მუნიციპალიტეტში პირველი ტურის შედეგად ხმათა უმრავლესობა მოიპოვა გრიგოლ ვაშაძემ 44252 ხმა მიიღო მან შიდა ქართლში, ხოლო სალომე ზურაბიშვილმა 36985 ხმა. მაშასე დავიწყოთ პირველი კითხვით მინდა მმართველი გუნდის წარმომადგენელს მიმართო, ბატონო გელა, როგორ ფიქრობთ, რატომ უნდა დაუჭიროს მხარი სალომე ზურაბიშვილს შიდა ქართლის მოსახლეობამ, რა არის მისი პროგრამიდან მნიშვნელოვანი, რაც უნდა გაითვალისწინოს არჩევნების გაკეთებისას მოქალაქეებმა და თქვენი აზრით რატომ სალომე ზურაბიშვილი? მოგესალმებით, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. მე მინდა ყველას შევახსენო, ჩვენს მაყურებელს და მსმენელს პოლიტიკური გადაწყვეტილების ანატომია, როდესაც სალომე ზურაბიშვილი იქნა წარდგენილი კანდიდატად, მმართველმა გუნდმა გადაწყვიტა, რომ კონცენტრაცია არ უნდა ყოფილიყო ერთი გუნდის გარშემო, არ უნდა ყოფილიყო ყველა შტო დაბალანსებული, სწორედ ამიტომ მიეცა შანსი ოპოზიციურ პარტიებს და ოპოზიციურ პოლიტიკურ გაერთიანებებს, რომ წარმოედგინათ თავისი კანდიდატურა, ასევე იქნა წარმოუდგენელი ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი, თუმცა შემდეგ ცალსახად იქნა დეკლარირებული ქართული ოცნების მხრიდან ქალბატონი სალომე ზურაბიშვილის მხარდაჭერა. მე რამდენადაც მახსოვს პირველივე შეხვედრაზე განაცხადა ქალბატონმა სალომე ზურაბიშვილმა, რომ მე მინდა საქართველოს იყოს ისეთივე, როგორც ეკადრება ნატოს და როგორც ეკადრება ევროკავშირს. სწორედ ყველაზე საოცარი ის არის, რომ ამის თქმელ ადამიანს აბრალებენ რუსეთის აგენტობას და სპირიდონ კედიასა და ნიკო ნიკოლაძის ჩამომავალს აბრალებენ ცუდ ქართველობას. რაც შეეხება ეხლა თვითონ საარჩევნო პროგრამას, ძალიან ვეჭობ დღეს ფაქტია და მოცემულობა, რომ არც გურში და აღარც საქართველოში პრინციპში აღარ მუშაობს საარჩევნო პროგრამები და ნაკლებად აინტერესებს მოსახლეობას საარჩევნო პროგრამები, ანუ დიდი დოზები, საუბარი არის იმ მცირე მესიჯებზე და იმ გამონათქვამებზე, რაზეც არის ამა თუ იმ კანდიდატის მიერ წარმოდგენილი პროგრამაში. საუბარი არის პირველ რიგში იმ მთავარი 9 გამოწვევიდან, რომელიც დაასახელა ქალბატონმა სალომე ზურაბიშვილმა თავის საარჩევნო პროგრამაში. ეს არის საქართველოს განუყოფელი სწრაფა ევროპისაკენ და ნატოსკენ, ეს არის რეგიონების ძალიან დიდი თვითმმართველობა, რაც ჩვენთვის როგორც გარდა იმისა, რომ მთლიანად ჩართული ვართ ამ საარჩევნო სისტემაში, მაგრამ რეგიონებზე კონცენტრირებული ყურადღება და დამოუკიდებლობა ჩემთვის როგორც გარდა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელისა, მე ადგილობრივ თვითმმართველობასაც წარმოადგენ და ვიცი რამდენად მძიმეა ეს პრობლემა და რამდენად ჭირდება ქვეყანას რეალური დეცენტრალიზაცია, რომ რეგიონმა და რაიონმა ამოისუნთქოს და ნამდვილად კონდეს დამოუკიდებლად და ცენტრისაგან თბილისისგან დამოუკიდებლად გადაწყვეტოს თავისი ბედი და განსაკუთრებით ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ახალგაზრდობის დასაქმება და ახალგაზრდების როლი პოლიტიკაში. რა თქმა უნდა, გარკვეულწილად პოლიტიკა არის ისევე როგორც ნებისმიერი გადაცემა, ნებისმიერი ხელოვნება არის მომაკვდავი და ადამიანების გარკვეული კატეგორია უნდა გავიდეს თან, რაც შეიძლება ძალიან მალე ამ პოლიტიკიდან და ახალგაზრდებმა უნდა დაიკავონ ყველა სეგმენტი თვითმმართველობაშიც, პოლიტიკაშიც და ნებისმიერი იმ გადაწყვეტილებების, რაც ცენტრალურმა ხელისუფლებამ უნდა მიიღოს. კი ბატონო, დიდი მადლობა, ბატონო რამეს გისმენთ, რატომ უნდა აირჩიოს შიდა ქართლის რეგიონის მოსახლეობამ გრიგოლ ვაშაძე, რაც ფიქრობთ, რა არის მისი უპირატესობა? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს სტუმარს, მივესალმებით მსმენელს, მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში რაც შემიძლია გითხრათ, რომ ჯერ აგერ ბატონო გელა საუბრობდა, რომ სალომე ზურაბიშვილი ეს არისო დამოუკიდებელი კანდიდატი, არავით არის დამოუკიდებელი კანდიდატი, სალომე ზურაბიშვილი არ არის. ეს თავიდანვე გაცხადებული იყო, რომ ის იყო მმართველი გუნდის კანდიდატი.
თავიდანვე თქვა მმართველმა გუნდმა, რომ მას დაუჭერდნენ ყველანაირ მხარს, ეს იქნებოდა ფინანსური რესურსის მხარდაჭერა, ეს იქნებოდა ადამიანური რესურსის მხარდაჭერა, ეხლა სხვა მხარდაჭერას ბუნებრივია ჩვენ არ ავცნობთ, არ ვიცი, ეხლა კოსმიკურ ძალებს თუ მოიხმებიან და ისე დაუჭერდნენ მხარს, ეს სხვა. რატომ უნდა იყოს გრიგოლ ვაშაძე საქართველოს პრეზიდენტი? პირველი და ყველაზე მთავარი, რასაც მე ვფიქრობ, რომ ქართული ოცნება დღეს აკონტროლებს აბსოლუტურად ყველას და ყველაფერს. მიუხედავად იმისა, რომ 2016 წლის არჩევნებში ქართულმა ოცნებამ მიიღო მისული ამორჩევლების 58%. ანუ ფაქტიურად ნახევარზე მეტის ვერ მიიღო და სამაგიეროდ ქართული ოცნება აკონტროლებს აბსოლუტურად ყველა სახელმწიფო შტოს. არსებობს ძალიან გენიალური გამონათქვამი, ძალაუფლება ყოფნის ადამიანს და აბსოლუტური ძალაუფლება აბსოლუტურად ყოფნის ადამიანს. ერთ-ერთი ინსტიტუცია, მართალია დღეს საპრეზიდენტო ინსტიტუცია არის ძალიან გამოშიგნული. ვფიქრობ, რომ თუ ჩვენ გვინდა ქვეყნის განვითარება, ქვეყნის დემოკრატიული წინსვლა, უნდა ფლობდეს ამ ინსტიტუციას ოპოზიცია, რათა იყოს მძლავრი ტრიბუნა ქვეყანაში, ვინც ხელისუფლებას მოუწოდებს თუნდაც ის თავის დაპირება აასრულოს. ყველა ადამიანი იზომება თავისი მოქმედებებით, თავისი განვლილი ცხოვრებით და სწორედად ვაშაძეა ის ადამიანი, რომელმაც 2008 წლის რუსეთის აგრესიის შემდეგ თავისი მოხჭაუხრელი შრომით შეძლო ის, რომ ჩვენი დროებით ოკუპირებული ტერიტორიების არაღიარების პოლიტიკა გაგრძელდა და დღეს რუსეთის გარდა და იმ ნაურუზ და ვანუატუს თუ არ ჩავთვლით, ამის აღიარება არ მომხდარა. შემდეგი, რაზეც ჩვენ საუბრობთ, ქვეყანა გადასულია განვითარების რელსებიდან, დღეს არ არის არანაირი განვითარება არ არის. დღეს არის ზუსტად ის მოცემულობა, როდესაც ძალაუფლებას ხელში იღებს მოსახლეობა და აი ეს მძლავრი მესიჯით, თუნდაც რაღაც უაზრო დაპირებები გამოისურვა კიდე ქართულ ოცნებამ, რომელიც აიძულებს, რომ თუნდაც ის დაპირებების რაღაც ნაწილი შეასრულოს ქართულმა ოცნებამ. ასე რომ მე ვფიქრობ, გრიგოლ ვაშაძის გამარჯვება ეს იქნება წინ გადადგმული ნაბიჯი საქართველოს აბსოლუტურად გნებავთ ეკონომიკური განვითარებისთვის, გნებავთ საერთაშორისო დონისთვის. ეხლა თქვენ წარმოვიდგინეთ, როგორი მოცემულობა იქნება დღეს საქართველოში, ყავს საპრეზიდენტო კანდიდატი, რომელმაც თავისი რიტორიკა ძალიან ცუდად, ეხლა მე ძალიან შორს ავარ იმას, რომ საგან ვიღაცას მოხარატეობა ვაბრალო და რაღაცები ვაბრალო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მისი გამონათქვამები ეს არის სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯები. გულისხმობ, რა თქმა უნდა, ომის დაწყებას, რომ თურმე საქართველოს დაიწყო ომი, გულისხმობ იმას, რომ საქართველოს დაბომბა მდინარე ცხინვალი და თავის მოქალაქეები, აი ეს არის ის წყალგამყოფი, რაც საშუალებას არ მისცემს სალომე ზურაბიშვილს გახდეს საქართველოს პრეზიდენტი. ამას კიდევ სხვა ქმედებები მოყვა, ნახეთ ახლა თვითონ ვინ უჭერს მხარს სალომე ზურაბიშვილს, მეჩითოვები იგივე, ხაინგრავები და აი ყველაზე გასაოცარი ჩემთვის რაც არის და აბსოლუტურად აი აქ არის ბატონი გელა და მე აქვე მინდა დავუდასტურო ჩემი პატივისცემა და მინდა აი ესეთი რაღაცა თქვა, ჩამოიყვანეს გელა სასოხოვი, ეს ის გელა სასოხოვია, რომელიც რუსულ მედია გამოცემების და საშუალებებში ყოველთვის ამბობდა, რომ დიახ, საქართველოს უნდა აღიაროს აფხაზეთი, დიახ, საქართველოს უნდა აღიაროს სამხრეთ ოსეთი, ჩამოიყვანეს ეს ადამიანი გამოიყვანეს მიტინგზე, ახლა მოგზაურობს საქართველოში და იქნება საუბარი უშუალოდ გრიგოლ ვაშაძესთან დაკავშირებით. გრიგოლ ვაშაძე უნდა გახდეს თავისი, უნდა გახდეს ამ ქვეყნის პრეზიდენტი. ამას გვეუბნება მის მიერ გაკეთებული საქმეები, რომ ის იქნება ძალიან ღირსეული პრეზიდენტი, ის ძალიან ღირსეულად წარმოადგენს საქართველოს საერთაშორისო მოლაპარაკებებში. აი ამიტომ უნდა გახდეს გრიგოლ ვაშაძე პრეზიდენტი, რომ საქართველოს დაუბრუნდეს განვითარების მართლა ევროპულ გზას. თქვენ დიდი მადლობა. ვინ გადავიდა რომ ამ ევროპული გზიდან პოლემიკაში შევდივართ, კარგი მიგისმენთ საშუალება რომ უპასუხოთ ერთმანეთს და ერთმანეთის კითხვებით დავუსვათ ერთმანეთს. ასევე საინტერესო იქნება ალბათ მაყურებლისთვის, თქვენ გადიხართ რეგიონის მოსახლეობას ხვდებით, გორშიც, რა თქმა უნდა, მიმდინარეობს არჩევნო კამპანია და ისმეთ პრობლემებს. რა პრობლემები ისმის უშუალოდ მოსახლეობის მხრიდან და რის სანაცვლოდ პირდებით აი პრობლემების მოგვარებას, ანუ მხარი დაუჭირონ სალომე ზურაბიშვილს და მოგვარდება ესა თუ ის პრობლემა, თუ გააქვთ კიდევ სხვა გეგმა, რაც ვთქვათ, არ აქვს მნიშვნელობა ვინ გაიმარჯვებს იმ პრობლემების მოგვარებას აუცილებლად პირდებით. ანუ რა არის ის ძირითადი აქცენტები, რასაც მოსახლეობა წინა საარჩევნო დაშღერებს აი თქვენთან შეხვედრისას? ბატონო რამაზი ალბათ იტყვის თავის თვალთახედვას, თუმცა მე ჩვენსაც ვიტყვი, რა თქმა უნდა ჩართულეოთ ამ კამპანიაში, მაგრამ სამწუხაროდ დღეს ასე ვთქვათ, ზღვარი აღარ არსებობს პოლიტიკასა და იმ სოციალურ საკითხს შორის, რაზეც ჩვენ ვისმენთ მოსახლეობისაგან. ჩემ და სამწუხაროდ ნაკლებია აქცენტები მოსახლეობის მხრიდან
ამა თუ იმ პოლიტიკურ პროგრამაზე, ამა თუ იმ შეხედულებაზე, ძირითადად ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვაწყდებით, ალბათ ის უკვე მართველი გუნდის ბრწყალებში ხმარო ფსენია და გამოწვევა, რომ მოსახლეობა ყველა ითხოვს ამა თუ იმ ინფრასტრუქტურული ან სოციალური პროგრამის მოწესრიგებას, ეს არის ყოფითი პრობლემები, გზა, განათება და ასე შემდეგ და ძირითადად ყველას ავიწყდება ისაც, რასაც ქვია დიდი პოლიტიკა, საუბარია ოკუპირებულ ზონაზე, საუბარია ოკუპანტზე და ყველაზე საოცარი და მტკივნეული ის არის, რომ პრაქტიკულად ყველას ავიწყდება, რომ სულ რაღაც 30-15 კილომეტრში გორიდან და ხშირ შემთხვევაში კი ყურის ძირში, განსაკუთრებით იმ სოფლებში, იქვე არის ოკუპანტი ქვეყანა. ჩემ დასამწუხაროდ ვატყობ, რომ მთლიანად ქვეყანა არის სრულ ეიფორიაში გადართული ამ საარჩევნო რეჟიმში და ყველას გვავიწყდება ყველაზე მეტად, ანუ მოსახლეობასაც ავიწყდება, იმას გულისხმობ შეხსენება, რომ რას პირდებით? რა თქმა უნდა, ხა ჩვენ პირდებით გარკვეულ ხა მე არ ვიძახე დაპირებას, როცა ჩვენ ასე ვთქვათ საარჩევნო რეჟიმში ვართ, ვეუბნებით, რომ აი ეს პრობლემები რაც არის, განსაკუთრებით ეს იქნება გამყოფი ზოლის სოფლებში იგრძნობა ეს პრობლემები და გთხოვენ რაღაც რიგითი პრობლემის მოგვარებასაც, მაგრამ გთხოვენ ურთიერთობის დალაგებას რუსეთთან. აქ საუბარი არ არის ვექტორის გადატანაზე და რუსეთთან რაღაც ასე ვთქვათ დომინაციაზე და იმაზე. საუბარი არის ელემენტარულ ურთიერთობის დალაგებაზე. მე მესმის ძალიან ხშირ შემთხვევაში, რომ მოსახლეობას ის მოთხოვნა რაც ქონდა, აი რომ მოდი აღდგეს ერგენეთის ბაზრობა რა. მოსახლეობის ამ ნაწილს ვერ გააგებინებ, რომ ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი დანაშაული და საქართველოს ეკონომიკაში შავი ხვრელი. უბრალოდ არსებობდა მაშინ ასე ვთქვათ ფულის გაკეთების კარგი საშუალება და დღეს როცა არის ნამდვილად რაღაცა რიგითი სოციალური პრობლემები და ნამდვილად არ ცხოვრობს ქვეყანა, ამას ყველა ვაღიარებდა, მათ შორის მართველი გუნდიც, რაღაცა დამატებით შემოსავლის წყაროებზე საუბარი, მაგრამ რამდენად მოექცევა ეს ასე ვთქვათ სამართლებრივ ველში, ჯერ არის წარმოუდგენელი. რაც შეეხება პოლიტიკურ ვექტორს, რა თქმა უნდა, ეს არის ხა ცენტრალური ხელისუფლების გადასაწყვეტი და დიდი დოზით იქნება ჩართული ამაში პრეზიდენტი, მაგრამ მე კიდევ ერთხელ მინდა დავადასტურო, რომ თავარი კურსი რაც აქვს საქართველოს დეკლარირებული და დღევანდელ ხელისუფლებას ეს არის სწრაფა ევროპისაკენ და ნატოსკენ და ამის რევიზიას დარწმუნებულია, რომ ვერც ერთი პრეზიდენტი და ვერც ერთი ხელისუფლება ვერ მოახერხებს, ვინც არ უნდა მოვიდეს და მათ შორის ქართული ოცნება. დღეს არის დეკლარირებული თავისთავად ეს კურსი, რომელსაც არავინ არ გადაუხვეს რელსებიდან და მით უმეტეს მოსახლეობა არ მისცემს ამის ნებას. აი ასეთ იმას ვიძახი სურათს, რასაც მე ვხედავ, სოციალური და პოლიტიკური პრობლემები შერწყმული ერთმანეთში, თუმცა ჩვენ დასამწუხაროდ უფრო სოციალურ პრობლემებზე ამახვილებს მოსახლეობა ყურადღებას და დაყავს ადგილობრივი თვითმმართველობის დონეზე ესა თუ ის პრობლემა. ანუ გლობალურად რაც ხდება პრეზიდენტის არჩევნები თითქოს სადღაც მეორე პლანზე გადადის. აი პირდაპირ გეუბნება მოსახლეობა, რომ მოდი ეს მომიგვარე, ჩაკარგულია თვითონ ის სივრცე და სიღრმე, რასაც თვითონ პოლიტიკური დანიშნულება აქვს ამ არჩევნებისა. კი ბატონო, გისმენთ ბატონ რამაზ, თქვენ რას ფიქრობთ, რა პრობლემები აწუხებს დღეს რეგიონის მოსახლეობას და როგორი არის აი უშუალოდ თქვენი ადგილობრივი წარმომადგენლების დაპირებები მათთან შეხვედრისას? ბუნებრივია, დღეს ქვეყანაში არის ძალიან რთული სიტუაცია შექმნილი, როგორც სოციალურად, ისე ეკონომიურად, ასევე კრიმინალური მდგომარეობის გათვალისწინებით. სოციალური ფონი არის ძალიან დამძიმებული, ყოველდღიური ცხოვრება ძალიან მძიმე თვითად აწვება დღეს მოსახლეობას. აბსოლუტურად ფასებია გაზრდილი ყველაფერზე. კრიმინალი ვხედავთ კიდევ რა დღეშია და აი ეს მძიმე დანაშაულები ყოველდღიურად ხდება და ფაქტობრივად ღიარ გავა, რომ მძიმე დანაშაულები არ მოხდეს. ჩვენ ამიტომ საუბრობთ, რომ თუ გინდათ ქვეყანაში რაღაცა შევცვალოთ, აუცილებლად უნდა იყოს ამ ქვეყანაში განსხვავებული აზრი, აუცილებლად უნდა იყოს ოპოზიციური კანდიდატი პრეზიდენტად. ხოლო თუ როგორ ვაპირებთ ამ პრობლემების მოგვარებას, ჩვენ იქვეთ, ვინ ჩვენი საარჩევნო პროგრამა კარგად წაიკითხა, შეიძლება ვიღაცა შემომე დაუცებ, აი თქვენ იძლევთ ისეთ დაპირებას, რომ არის დაუშვათ ვერ შეასრულოთ, თქვა იგივე პენსიასთან დაკავშირებით, იგივე სხვა რაღაცთან დაკავშირებით, მაგრამ დღეს როგორც არასდროს აბსოლუტურად მთლიანი ოპოზიციური სპექტრი ითხოვს ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებს, იმიტომ დღეს ხალხის განწყობა არ გამოსახავს რეალურად მთავრობის მდგომარეობას. მთავრობას დღეს და ხელისუფლებას ნდობის მანდატი აქვს დაკარგული. პირველ ტურში რა გვაჩვენა პირველი ტურის შედეგებმა, მილიონზე მეტმა ადამიანმა უარი უთხრა ქართულ ოცნებას. აი ხა თქვენ მონაცემები წაიკითხეთ. 8000 ხმით მოუგო გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატმა სახელმწიფო კანდიდატს, მაგრამ იქ არის კიდევ ხმები,
იგივე ნატელაშვილის ხმები დავუშვათ, იგივე სხვა ოპოზიციური პარტიის ხმები, რომლებიც არ არის სალომე ზურაბიშვილის ხმები, არ არის ქართული ოცნების ხმები. აქედან დასკვნა უნდა გავაკეთოთ მარტივად, რომ პოლიტიკური რეალობა დღეს საქართველოში არის შესაძლებელი, იმიტომ ხალხის განწყობა არის ერთი და ქვეყანას მართავს მეორე. ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების შემთხვევაში ჩვენი მიზანია ჩამოყალიბდეს კოალიციური მთავრობა. კოალიციური მთავრობა არის პრევენცია იმისამ, რომ ერთი კონკრეტული პარტიის ქვეშ და მით უმეტეს ერთი პიროვნების ქვეშ არ მოხდეს მთლიანად სახელმწიფოებში და უზურპაცია. რაც ქვეყანას ღუპავს, ჩვენ ეს გამოცდილება უკვე გავლილი გვაქვს. პარტია, რომელიც ერთპიროვნულად აკონტროლოს ყველას და ყველაფერს, იქიდან ერთი ნაბიჯია დიქტატურამდე, რასაც ჩვენ ვხედავთ. მეორე მომენტია, იცით, საერთაშორისო მდგომარეობაზეც აუცილებლად უნდა ვთქვათ, ერთი ორი ხრო ბატონი გელა საუბრობდა, რომ ხალხი გვეუბნება რუსეთთან ურთიერთობის დარაგებას, კი ბატონო, დღეს არ არსებობს ადამიანი საქართველოში, ვისაც უნდა რომ რუსეთთან ჩვენ გქონდეს ესეთი მდგომარეობა. მაგრამ როგორ უნდა მოვახერხოთ ეს, როგორ უნდა მოვახერხოთ ჩვენი დროებით ოკუპირებული ტერიტორიების იურისდიქციაში დაბრუნება. ეს უნდა მოხდეს მთელი ჩვენი თანამეგობრობის, სოფლიო თანამეგობრობის, ჩვენი პარტნიორი ქვეყნების მაქსიმალური ჩართულობით, მაგრამ მოსული არ იყო ხელისუფლებაში ივანიშვილი, თუ პირველ დღეებს ითვლიდა და გაგახსნევთ მის რამდენიმე სიტყვებს, რომ საქართველოს აღარ უნდა იყოს დამავკოლებელი რუსეთსა და დასავლეთ რუსეთსა და ამერიკას ურთიერთობის შორის, იგივე ომის დაწყების თემატიკაზე. აი, ასეთი მიდგომები როცა არსებობს, როცა ჩვენ თვითონ ვცდილობთ, რომ საქართველოს საკითხი ამოვიღოთ, საერთოდ ნებისმიერი მაღალი დონის სოფლიო შეხვედრებიდან. აგერ ბოლოს ტრამპი და პუტინი შეხვდნენ ერთმანეთს და საქართველოს საკითხი არ უხსენებიათ. თუ შენ არ იბრძოლე შენი ქვეყნისთვის, თუ შენ არ იბრძოლე შენი დროებით ოკუპირებული ტერიტორიების დასაბრუნებლად, არავინ შენი გულისთვის თავს არ გაიცხელებს. პრაგმატული ნაბიჯებს ვთქვათ, რომ ხელისუფლება გვეუბნება დღეს, აბა ერთი პრაგმატული ნაბიჯი დამისახელეთ. ოკუპაციის თემა უპირველესი პრობლემა ადგილობრივი მოსახლეობისთვის დღეს? არა, ბატონო ჩემო, ეს არის, რა თქმა უნდა, ოკუპაციის თემა ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ეს არის მომატებული უმუშევრობა, დამძიმებული სოციალური ფონი. სამწუხაროდ არაა ოკუპაციის თემა ბუდეში ბატონო რამაზ არ არის სამწუხაროდ განსაკუთრებით მე მიყვარს და მტკივა გული რომ ჩვენ რეგიონში არ არის ზუსტად ოკუპაციის თემა პირველი პრობლემა. ბატონო გელა ეს თემა აი მე თქვენ კარგად იცით რომ დიდი ხანია გიცნობთ მაგრამ ჩემთვის კიდევ ვიძახი არსებობს ისეთი წყალგამყოფი რაც არ უნდა მომწონდეს მე დაუშვათ ოპოზიციური ლიდერების თქვათ პროგრამები მაგრამ თუ კი რომელიმე იტყვის რომ საქართველოს დაიწყო ომი ეს ჩემთვის იქნება წყალგამყოფი რომლის შემდეგაც მე აღარ შემიძლია იმ პოლიტიკურ ძალასთან ვიყო. ეს რიტორიკა ხომ თქვენ დაიწყეთ. პირველი ხარ თქვენ არ გადანაშაულობთ პირდაპირ, მაგრამ პირველი ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა ეს განცხადება, რომ ომი დაიწყო დიახ საქართველოს. იმიტომ იქიდან რაღაც პროვოკაციები ხდებოდა და სააკაშვილი თუნდაც პროვოკაციას წამოიღო. რას ეძახით ბატონო პროვოკაციას? როდესაც ყველანაირი ბატონო, რას პირდებით თქვენ ადგილობრივ მოსახლეობას, რომ ვაშაძის პრეზიდენტად არჩევნების შემთხვევაში თუ კი ვაშაძე გახდება და მე ამაში ვარ მათავარ დარწმუნებული, ქვეყნის მართლობაში უნდა მოხდეს ფუნდამენტური ცვლილებები. პირველი მოთხოვნა იქნება შემდეგ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, რათა მოსახლეობის განწყობა თანხმედრი იყოს ხელისუფლებაში მოსული ძალების მიმართ. ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების შემთხვევაში ჩამოყალიბდება საქართველოში დაკომპლექტება კოალიციური მთავრობებით და მერე უკვე შესრულდება ყველა ის დანაპირები, რასაც ჩვენ ვეუბნებით. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს გამოშიგნული პრეზიდენტის ინსტიტუცია ბუნებრივი ამის საშუალებას არ მოგცემს, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, დღეს ყველა მთლიანი ოპოზიციური სპექტრი, ეს იქნება საპარლამენტო ოპოზიცია, არასაპარლამენტო ოპოზიცია, ყველა აბსოლუტურად ითხოვს ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებს. ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების შემთხვევაში ჩვენ დავითვლით მანდატებს, ვინ რა ძალით იქნება მთავრობაში წარმოდგენილი, ვინ რა ძალით იქნება პარლამენტში წარმოდგენილი, შეიქმნება დასავლური კოალიციური მთავრობა. საქართველოს სხვათაშორის მეორე ტესტია კიდე ჩასაბარებელი. პირველი დემოკრატიის ტესტი ჩაბარდა 2012 წელს, როდესაც მშვიდობიანად მოხდა ხელისუფლების გადაცემა ქართულ ოცნებაზე. მეორე ტესტია, რომ კვლავ მშვიდობიანად ჩატარდეს ეს არჩევნები და მშვიდობიანად მოხდეს ხელისუფლების ცვლილება და მესამე ეს იქნება კოალიციური მთავრობების შექმნა. კოალიციური მთავრობას ალტერნატივა ქვეყანაში არ გააჩნია. აი ამის შემდეგ გვექნება ჩვენ ძალიან კარგი პროგრამა, რომელიც იქნება გათვლილი დაუშვათ იგივე სოციალური ფონი როგორ გავაუმჯობესოთ, იგივე დასაქმების პრობლემა როგორ მოხდა. იქნება საგარეო ვექტორზე დამოკიდებული ხლა. ბატონი გელა საუბრობს, რომ დასავლური ვექტორი არ შეცვლილია ჩვენთვის, მაგრამ დააყენეს კანდიდატი, რომელიც განგრენას უწოდებს აფხაზებს, რომელიც აგერ ნატოს სწავლების, ნატოს ებითი სწავლებები გაიმართა და
რა უნდა ვაკო ამერიკის იარაღი რატო ჩამოვიდა ეს ხო რუსეთს აგრესიებს რა თუ ესეთი პოზიციები მოდი პირველი ტურის შედეგები განვიხილოთ რატომ მივიღეთ ის შედეგი რაც მივიღეთ ბატონ გელა და როგორი არის თქვენი განწყობა მეორე ტურთან დაკავშირებით რა შეიცვლება და რის საფუძველზე შეიცვლება პირველი ტურის შედეგები მივიღეთ ის რომ გაერთიანებულმა ოპოზიციამ მოგვიგო არჩევნები მე ხა გორზე ვისაუბრებ რეგიონზე არ გავიჭრებით ასე ვთქვათ 8%-იანი სხვაობა იყო რა თქმა უნდა ეს იყო გარკვეულწილად ჩვენთვის მოსახლეობის მხრიდან ასე ვთქვათ სილის გაწვნა ეს იყო ის პრობლემები იმიტომ რომ ქონდა ძალიან დიდი ხარვეზები როგორც ჩანს იყო შეცდომებიც და ძალიან კარგია რომ ეს თვალნათლად დაგვანახა მოსახლეობამ ძალიან კარგია ჩემთვის ძალიან კარგია ისიც რომ აი ევროპული სტილისა და ამერიკული სტილის არჩევნები ჩატარდა მე მხედველობაში მაქვს რომ სხვაობა კანდიდატებს შორის არის ძალიან მიზერული და პროცენტის მიათედზეა საუბარი ანუ ძალიან ასე ვთქვათ ფონი დაძაბული არის მაგრამ რეალურად ჩვენი ქვეყანა ამომრჩევლებით მენტალობით უახლოვდებიან ევროპისა და ამერიკულ დემოკრატიას მხედველობაში მაქვს კანდიდატების ესეთი სიახლოვე ერთმანეთთან ეს კარგია ქვეყნის განვითარებისთვის და მომავლისთვის მე ხა არ ვიძახი კანდიდატებზე რომელიღაც უკეთესობაზე მეორე რა თქმა უნდა არის ხარვეზები რა თქმა უნდა არის გამოწვევები იმ ჰორიზონტს რაც ჩვენ ძალიან შორს გვეგონა რომ მოსახლეობის უკმაყოფილება სადღაც შორს იყო დღეს დავინახეთ რომ გაცილებით უკვე მოგვიახლოვდა დიახ ჩვენ გვაქვს შეცდომები, დიახ ჩვენ გვაქვს პრობლემები, დიახ ჩვენ გვაქვს ხარვეზები, მაგრამ იმაშიც დარწმუნებული ვარ. რის გამო მიიღეთ ეს შედეგი თქვენი აზრით? ანუ მოსახლეობის მხრიდან დანახული ხარვეზები. გარკვეული ეს არის ალბათ სოციალური ფონი, რასაც მე წეღანაც განვაცხადე და ხელისუფლების ძახის თო დიახ გვაქვს ხარვეზები. ეს იყო ის კანონპროექტი, რომელიც უკან იქნა გამოტანილი მარიხუანას ხო ლეგალიზაციის თემა და ის კულტივაციის თემა ეს არის ძალიან მტკივნეული თემა სამწუხაროდ სალრეძე მაჩალიკაშვილის თემა რომელიც აქამდე ჯერჯერობით ვერ იყო გადაჭრილი და საპარლამენტო კომისიამაც რეალურად ვერანაირი შედეგი ვერ დადო მიუხედავად იმისა რომ ოპოზიციის წარმომადგენლები იყვნენ შიგნით ჩართული და განსაკუთრებით ევროპული საქართველოს იყო ამაში აქტიურად ჩართული აი უმძიმეს შეცდომები იყო ალბათ დაშვებული რიგი ადგილობრივი ჩინოვნიკების მხრიდანაც მე თვითმმართველობებში გულისხმობ რიგი ინსტიტუციების მხრიდანაც რა თქმა უნდა ჩანდა ეს პრობლემები შევიარაღებელი თვალითაც ჩანდა და როგორც ჩანს საარჩევნო ურნასთან ვერდიქტი ასე ვთქვათ წარე იყო პირველ ტურში მაგრამ ჩვენ გქონდა გარკვეული პერიოდი ხდება მობილიზაცია გვეკითხებენ აი სრული მობილიზაცია ხდება რა თქმა უნდა ხდება მობილიზაცია მაგრამ ეს არის ადამიანური რესურსების ხარჯზე ჩვენი ძალიან ასე ვთქვათ ბევრი ამომრჩეველი სახში დარჩა სამწუხაროდ პირველ ტურზე თვითდამშვიდებას მიეცა რა თქმა უნდა საყვედურობენ ჩვენ რიგ შემთხვევებში და ძალიან ხშირად არის ბევრი ხარვეზები ვიძახი არის ძალიან ბევრი გამოწვევები რომელიც ის ხარვეზები ბუნებრივია ვერა არა რა თქმა უნდა ვერა მაგრამ აი საკითხი რეალურად ასე დადგა რა სალომე და გრიგოლ ვაშაძე მაგრამ ყველა ხვდებით რომ ეხა ეს ამათ უკან უფრო დიდი მოთამაშეებით განან და ის პოლიტიკური ძალები რასაც ქართული ოცნება ქვია და ბიძინა ივანიშვილის ავტორიტეტი ქვია და გაერთიანებული ოპოზიციის უკან კიდე ისევ არის მიხეილ სააკაშვილის ლანდი და აჩრდილი მე შეურაცხყოფელად ეხა ამას არ ვიძახი ბატონო ფიქრობთ რომ ეს ადამიანები ვინც სახლში დასახლდნენ რა თქმა უნდა აუცილებლად როდესაც ჩვენ ვიძახი და ოპოზიცია საყუდროს მობილიზაცია ცხადდება ყველაფერი რა თქმა უნდა ცხადდება ეს ჩვენი რესურსის მხრიდან ძალიან აქტიურად მუშაობენ ჩვენი პარტიული აქტივი რომ სწორედ ამ სეგმენტს შეახსენონ და უთხრა რომ მოიხადონ ის ადამიანური ვალდებულება კონსტიტუციური და მივიდნენ არჩევნებზე სწორედ ამიტომ ვიძახი კი ჩვენ კარგი გაკვეთილი მივიღეთ კი ჩვენ წარესილა გაგვაწნეს მაგრამ იმასაც დავადასტურებ და იმასაც ცალსახედ შემიძლია განვაცხადო რომ ყველაზე მეტად მაინც ჩვენ გვენდობა მოსახლეობა ყველაზე მეტად მაინც ჩვენ გვენდობა ამორჩეველი მიუხედავად ჩვენი შეცდომებისა მიუხედავად ჩვენი ხარვეზი მეორე ტურში რა შეიცვლება რა მოხდა მე თუკი ეს ვიწვნი და თუკი რაღაცები დავინახეთ თუკი რაღაცები გამოსწორდა თუნდაც ამ მცირე დროში მიუხედავად აი რაც ბძანა ბატონმა რამაზანმა ცოტა სკეპტიკურად შეხედა დღევანდელ გადაწყვეტილებას მე მხედველობაში მაქვს პრემიერ-მინისტრის განცხადება და ის ვნახოთ ეს კიდე როგორ მოექცევა სამართლებრივ ველში ახლა მე ამის სპეციალისტი არა ვარ მაგრამ რაღაცები მართლა მოესწრო რაღაცები უფრო მეტად
გამოსწორდა, უფრო მეტად გაკეთდა, მაგრამ კიდე დადგა ესეთი ალბათობა. ყველაფერი ეს მოცემული რომ გვერდზე გაწიო, იმ მოსახლეობასაც დაუდგა არჩევანი. რეალობაში დადგა ეს ქართული ოცნება თუ ნაციონალური მოძრაობა. აი ეს მოცემულობა მივიღეთ რეალობაში. სამწუხაროდ ყველა მიხვდა დღეს რომ დადგა ქვეყანა წყიბზე, ან უნდა მიიღო ის ძველი და წარსული, რომელიც შეიძლება მოგიბრუნდეს და ამის საშიშროება რეალურად გამოჩნდა, ან უნდა აღმოჩნდეს ის მოცემულობა, რომელშიც ცხოვრობდით. ნახოთ მოსახლეობა რას გადაწყვეტავს. მე დარწმუნებული ვარ, რომ 28 ნოემბრის არჩევნებში ვერდიქტს მოსახლეობა გამოიტანს სწორს და გადამწყვეტს. თქვენ რა მოლოდინი გაქვთ ბატონ რამას? როგორ ფიქრობთ ის მობილიზება, რაც ქართულმა ოცნებამ მეორე ტურისთვის უზრუნველყო და ის ამომრჩეველი, რომელიც სახში იყო პირველი ტურისთვის, ეხლა ადგება და მივა და სალომე ზურაბიშვილს შემოხაზავს, ასეთი განწყობა არსებობს მართლ გუნდში. თქვენ რას ფიქრობთ? ეხლა რამდენიმე მომენტი ახსენე ბატონმა გეგმამდე, მე მინდა ერთი რაღაცა ვთქვა. პირველი, აი ძალიან შეიძლება არის ხომ საუბარი, რომ 47% მოვიდა არჩევნებზე, 53% სახში დარჩა. არანაირი 53% სახში არ დარჩენილა. საქართველოსდან 2014 წლის მერე 800,000 კაცია გასული და ეს 800,000 კაცი ციებში იმყოფება. აი დღევანდელი მოცემულობიდან წარმოიდგინეთ რა ხდება 3,500,000 ამორჩეველია და რეგისტრირებული დღეს საარჩევნო უბნებში და სულ ყავს 3,750,000 მაცხოვრებელი. ანუ ეს არის გაბერი. ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც საზღვარგარეთ არის გასული, საზღვარგარეთ კი არა, ის ადამიანებიც, რომლებიც წლების წინ იყვნენ გარდაცვლილი, საარჩევნო ციებში არის. 28 ოქტომბერს მინიმუმ 60% მივიდა არჩევნებს. მე მეორე ხარ ბატონი გელასაუბრობს, რომ აი ხალხი გეუბნება ამას. სად დადიხართ ბატონებო, მე თქვენ ხალხში გამოსულები არ მინახიხართ. თუ არ ჩავთვლით იმას, თქვენმა გუბერნატორმა საღამოთილო დაანონსა რაღაც შეხვედრა და ისევ ადმინისტრაციული რესურსი რო შეკრიბეთ. მე ხალხში გასული არ მინახავთ. თუ არა შეგვიძლია ბატონო გელა, აი დღესვე თუ გინდათ ხვალვე ერთად გავიდეთ ჩვენ კიდევ ბაზრობაზრებნებად ხალხურ ადგილებში და ხალხის განწყობას რეალურად გაიგებთ. ბატონო რამას გავიდეთ ერთად და ვკითხოთ რამდენჯერ ვიყავ მე თვითოულ სოფელში, რამდენჯერ ვიყავ გორის თვითოულ კორპუსში. ეხლა გრაფიკს ხო ვერ შეგითახოთ და თახო არ გატარებთ, როდესაც გავდივართ. აი თქვენი შეხვედრები ჩანს თუნდაც ტელევიზიებში, იქ ადმინისტრაციულ რესურსს კრიფავთ, ზოგი იძულებით მიყავს და ამას ხალხი არც მარავს. მეორე მომენტი ხა მუშაობთ ჩვენ და მობილიზაცია. მე სამუშაო რეჟიმი ვიგულისხმე. ბატონო გელა თქვენ როგორ გახდენთ იცით? თქვენი მეთოდებია ქართული ოცნების ახლა პირველად თქვენ არ გულისხმობთ რა თქმა უნდა, იმიტომ კიდევ მეუბნეთ თქვენ წესიერი ადამიანი ხარ და ვფიქრობ ამას არ იკადრებთ. დაშანტაჟება, მოსყიდვა, შეშინება, ციები, უამრავი ადამიანი მოდის ჩვენთან, უამრავი ადამიანი მოდის ჩვენთან და გვეუბნება რომ პირადობებს გთხოვენ, ჩართეს უბნის ესე წოდებული ძველი ბიჭები, იქ რაღაც ნარკომანი, ლოთები, ყველა სეგმენტი ჩართეს აბსოლუტურად, რომ როგორმე სასურველი შედეგი დადოს, მაგრამ მე მინდა უთხრა ქართულ ოცნებას, რომ ეს მოსახლეობა და ლოთმა და ძველმა ბიჭმა რა უნდა გავაკეთოს არჩევნებში, რა უნდა გავაკეთოს არჩევნებში, რომ თქვენ პირდებით იმას, რომ აი ფულის იქნება, სუფრების გაიშლება, უბრალოდ მიდით სახლებში და ეს მოსახლეობა გამოიყვანეთ. ახალი მეთოდები კიდევ იქ ბიულეტინი გაშლილი გამოიტანეთ და უამრავი ფაქტები ახლა პირადობის მოწმობის ყიდვა. გორი პატარა ქალაქია ძალიან, საქართველოა ძალიან პატარა ხარ. ყველა საყავს ადმინისტრაციულ სამსახურში ნათესავებიც, მეგობრებიც, მეზობლებიც, ახლობლებიც. თქვენ რა მოლოდინი გაქვთ ბატონ რამას? რა შეიძლება ამ ფონზე მეორე ტურისთვის? მეორე ტურისთვის გვაქვს ის მოლოდინი, რომ აი ეს ადამიანები, რომელზეც ბატონი გელასაუბრობდა, ის სეგმენტი, რომელიც სახში დარჩა, ძალიან ბევრი ადამიანი თუ არა უმრავლესობა გვეუბნება, რომ ჩვენ არ გვეჯერა, რომ თურმე შეიძლებოდა ბიძინა ივანიშვილის მილიარდების დამარცხება, თურმე შეიძლებოდა ადმინისტრაციული რესურსზე წინააღმდეგობის გაწევა და ჩვენ ეს შევძელით რით ფინანსების გარეშე, ენთუზიაზმით, ჩვენი რწმენით, ჩვენი მოწადინებით შევძელით ეს რომ ამ ადამიანებში გარდატეხა მოახდინოთ. ძალიან ბევრი ადამიანი გვეუბნება, ვინც პიროტურში სახში დარჩა, რომ აი ეს ჩვენ არ გვეჯერა. ჩვენ არ გვეუბნა თუ დაამარცხებთ, ეხლა მოვდივართ მეორე ტურში და საკადრის პასუხს გავცეთ. ბატონი გელასაუბრობს სილა გამოცნავა მოსახლეობამ და რატომ ამას ვერ ხდები? ეს არჩევნები იცით რა? ეს არჩევნები არის არჩევნები, ანუ წინააღმდეგობა ღარიბებსა და მდიდრებს შორის. იცით საქმე როგორ არის? 7 წელიწადი, აგი მე7 წელიწადი დაიწყო ქართული ოცნების ნარატივები რა გვესმის. აი ჩვენ თუ არ ვიქნები და აი 9 წელი, აი 9 წელი, აი 9 წელი. მე მეორე მომენტია. ის ადამიანები, ვინც დანაშაულში ჩადიოდნენ წინა ხელისუფლების დროს. აი როგორ მოხდა, უბრალოდ ძალიან მაინტერესებს. დღეს ბატონი გელა თავის წესერებიდან გამომდინარე დგას ფარცხალაძის მხარეს, ზაბიაშვილის მხარეს, მუსიძეს მხარეს, მეჩიტოვის მხარეს, მელარაკეთა მხარეს. ის რაც მე არ მომწონდა წინა ხელისუფლების დროს, დღეს ბატონი გელა წარმოადგენს იმ ადამიანებს. აი როგორ მოხდა ბატონო გელა, რომ თქვენი მხარეს ახარ და მე ამ მხარეს. მე ყოველთვის ჩემი ქვეყნის მხარეს ვდგევარ და არაპიროვნებების გვერდით რა. თქვენი მე ჯერა. და ეხა თქვენ რა გინდა დამტკიცოთ, რომ ნაცმოძრაობის უკაცრავად გაერთიანებული ოპოზიცია და
ის არის ისეთი სუფთა რომ იქ არ არის უღირსი ადამიანები რა თქმა უნდა, როგორ მეუბნებით ბატონო რამაზ ეხლა ხომ დავუბრუნდეთ ბატონო რამაზ რა მოლოდინები გაქვთ მეორე ტურის და ქართლოსნების ასეთი მობილიზება თქვენი აზრით რა გავლენას მოხდეს მეორე ტურს უფრო გაღიზიანებას იწვევს მოსახლეობა და თუ პირველ ტურში შიდა ქართლი წააგო დაახლოებით 8000 ხმით მე დარწმუნებული ვარ 16000 ხმით წააგებს რატო ხარ დარწმუნებული იმიტომ ძალიან კარგად ვიცით ხალხის განწყობა ჩვენ არ შეგვიძლია უბრალოდ დავიბაროთ ადმინისტრაციული რესურსი როგორც ქართული ოცნება აკეთებს ჩვენ ყოველდღიური კომუნიკაცია გვაქვს მოსახლეობასთან ყოველდღურად დავდივართ ბაზრობებში სოფლებში ყველგან ხალხურ ადგილებზე და ამიტომ ვიცით ხალხის განწყობა რა არის ძალიან კარგად ვიცით ეს გაკვეთილად ვერ იქცა მილიონზე მეტმა ადამიანმა უარი უთხრა როგორ პირველ ტურში არ მუშაობდნენ პირველ ტურში სიები არ ქონდათ დავალებული ხო კარგად აი წარმოვიდგინეთ რა ხდება დეპოლიტიზირებული საკვალსო პოლიცია ყავსო სუსი ყავსო პოლიტიკაში არ ერევიანო შიდა ქართლი ჩაბარებული აქვს შინაგან საქმეთა მინისტრის პირველ მოადგილეს კახას აბანაძეს სად შინაგან საქმეთა სამინისტრის პირველი მოადგილე და სად არჩევნები გომელაურს ჩაბარებული აქვს აჭარა ლილუაშვილს ჩაბარებული აქვს იმერეთი კი ბატონო და ამ ფონზე მაინც გაქვთ გამარჯვების იმედი რა თქმა უნდა გვაქვს დღეს ხალხი ისე არ არის ეხლა რომ ვიღაცა შეეშინეს ამ გაჭიროდა მოუყვანა ყეჩ იმ ცხაწინელმა ძახილმა ეს ხალხი ვერც გაათბო ვერც ფასები დაუწია ვერც სამსახურები შეუქმნა და ვერაფერი აშინებენ გელიმოდის ამ ხალხმა იცით რა უთხრა ქართულ ოცნებას კი ბატონო მოვიდეს ის გერი მე წასახმები და შეჭმელი არაფერი არ მაქვს თუ წაგართვეს თქვენ წაგართვეთ ქართული ოცნება კიდევ რას ეუბნება იცით მე არაფერი არ გამიკეთებია ამ 6 წელიწადში ვიცით რომ სიღარიბეში ხართ ვიცით რომ ჩვენ გავდიდრდით მაგრამ ვიცით რა ხმა უნდა მოგცეთ იმიტომ რომ აი გელიმოვა და შეჭებს კი ბატონო ხალხმა უთხრა დავიღალეთ ამ წყლის ძახილი 9 წელის ძახილი თქვენ თუ რამის გაკეთება შეგიძლიათ გავეკეთებინოთ აქამდე ბატონ გელას ხურეთი 3 პროექტი მაინც დამისახელოს რომელიც თუნდაც ეკონომიკის გაჯანსაღებას უძღვება წინ ეხლა წარმოვიდგინეთ ვიძინა ივანიშვილი ეს ადამიანი არის ხან ერთი ძახის ხან მეორე სახის ხან მესამე ძახის ჯერ გამოვიდა და გამცნო რომ მეო რას მაყოდერთო ყველაფერი შეგისრულეთო დაბრუნდა პოლიტიკაში მე თქვა რომ თურმე კორუფცია ყოფილა ქვეყანაში უნისეფის კვლევები გავიცავ განვიხილეთო და სიგარები გაზდილაო ბავშვები შიმშილობენო ამის მერე გამოვიდა და როგორც ხატოვნა თქვა გუბასცანიკიძე მართლა ეგრეა დაიწყო ერის მომოვიდა დაამთავრა იქ სესიაშვილის პრარაბობით გამოსდოთ რუსთავიორე ყველაფერი კარგად არის როცა ესეთ არადეკვატურ განცხადებებს იძლევი როდესაც შენ არ გაინტერესებს მოსახლეობა რას აკეთებს და ამასობაში უყურებს ხეებს როგორ დაათრება ახლა ხეები მორჩა და ნიადაგსაც ხრის ამაზე ადეკვატური პასუხი მოსახლეობას თქვენ 6 წელი ახსენეთ ბატონ რამაზ და არიან შიდა ქართლშიც ადამიანები რომლებსაც ახსოვთ მართლაც ის 9 წელი როგორ ფიქრობთ ის კი ბატონო ანუ ის ადამიანები რატომ შეიცვლიან ახლა განწყობას ანუ უნდობლობა თქვენზე დაუბრუნდება და ქართული ოცნების მიმართ მე ამაზე გითხრათ ნებისმიერ დანაშაული იქნება შეცდომა თუ იქნება თუ რა იქნება ნებისმიერ ყავს თავის შემოქმედი ნებისმიერ ყავს თავის შემსრულებლები ამ შემსრულებლების რაც ცუდი ხდებოდა იმ წლებში უმეტესი ნაწილმა ქართულმა ოცნებამ ხელი მოხვია და თავის გუნდში გადაიყვანა და იმ 9 წელში კიდევ იმ შავლაქებზე ანუ ვინც იყვნენ დამნაშავეები ისინი არიან ახლა ქართულ ოცნებაში მე ჩამოგითვალეთ გვარები აგერ ჩამოგითვალეთ ბატონო გვარები და მეორე მომენტიც არის ეხლა იმ 9 წელში მოდი რეალურად თქვათ იმ 9 წელმა სახელმწიფოებრივი მშენებლობები ძალიან დიდი როლი ითამაშა კაცო ინსტიტუციები მაშინ ჩამოყალიბდა ეკონომიკა მაშინ გაიზარდა გაყინული ხელფასები და პენსიები და ნასწავლად აღზევდა მარტო სუდი ხო არ იყო არა პროგრესი ხო იყო იმ 9 წელში ბოლოს და ბოლოს ეხლა ამნეზია ხო არ დაგვემართა ეხლა 2003 წლამდე საქართველოს არ გვახსოვს ჩვენ ანუ ბევრი კარგი წყდებოდა და ახლა ხალხმა უკვე ის რომ შენ 9 წელი უძახო და აი ეს ცუდი შეგეკითხა კი ბატონო თუ ისინი ცუდს აკეთებდნენ შენ იგივე ამ 6 წელში ქართული ოცნებისგან კარგი არაფერი დაგეთებულა და რაზეც აღდანაშაულებდნენ ნაციონალურ მოძრაობას დღეს რა შილკუდარი მამები არ დგანან რუსთაველზე და სამართალს არ ითხოვდნენ თუ გავიხსენოთ ახლა კვილაშვილის ნათქვამი როგორ პოლიტიკურად კარგად გამოიყენეს გირგულანის ტრაგედია და პირდაპირ განაცხადა კვილაშვილმა რომ ჩვენ ამ ადამიანებს უნდა უმადლოდეთ და თანამდებობებზე რო გზივარდო როგორ სარალიძეს შვილი არ ყავდა მაჩალიკაშვილის შვილი არ ყავდა ახსენა ახლა ბატონმა გელამ ის საპარლამენტო კომისიის დასკვნაში პირდაპირ რეკომენდაციები მისცეს ხელისუფლებას რომ თუ გინდა სამართალი დაადგინოთ აი ეს ადამიანები დააკავეთ იქ ჩამოთვლილი იყო პროკურორები იქ ჩამოთვლილი იყო კიდევ ერთი პიროვნება ახლა არ მინდა გვარები დავასახელო ყველა ნეგატივი რაც ჰქონდა წინა ხელისუფლებას ამათ უფრო გაზარდეს და უფრო მეტი გამოიტანეს ახლა ყოველდღიურად რომ ფასები იზრდება ყოველდღიურად რომ შიშიტელოდება ხალხი კომუნალურ გადასახადებს და აგერ ახლა ალბათ დეკემბრის ბოლოს ახალი დაანგარიშება მოხდება ენერგომატარებლებზე და სავარაუდოდ გაზის ფასი გაიზრდება დენის ფასი გაიზრდება იმიტომ დოლარი სადგაფრინდა და ლარი მომაკვდავია უკვე წეთოვანის ვერშვილის ამას ხალხი მოშიშტილდება კარგი მოდი ნახოთ სიუჟეტი რომელიც ასახავს პირველი ტურის მონიტორინგის შედეგებს და ამ სიუჟეტის შემდეგ დაბრუნდებით ეთერში და გვექნება საშუალება გავაგრძელოთ საუბარი
ჩვენ გვაქვს რიგი უბნები, სადაც პირდაპირ ყუთში ჩაყარეს ბიულეტინები, მიმდინარეობდა ამორჩეველთა ზეწოლა. მიუხედავად ამისა, ჩვენმა კანდიდატმა შიდა ქართლში წარმატებას მიაღწია, მაგრამ რომ არა ეს დარღვევები და ეს ცდილობები ამორჩევლის ზეწოლა და ასე შემდეგ უამრავი რაღაც რითაც ამორჩეველს აიძულებდნენ საკუთარი ნების საწინააღმდეგოდ მიეცა ხმა, უფრო მეტი და დიდი შედეგი იქნებოდა. უნებრივია დარღვევა ორივე მხარეს იყო. ჩვენ ყველა პატარა ქალაქში ვცხოვრობდა, პატარა მუნიციპალიტეტში, ყველა თითქმის ფაქტიურად ერთმანეთს ვიცნობ და ვხედავთ რა დარღვევები და რა შეცდომებია დაშვებული. ამიტომ ორივე მხარემ აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს ის თავიანთი ასე ვთქვათ დარღვევები და მე ვისურვებდი რომ ბოლოს და ბოლოს ჩატარდეს ძალიან გამჭვირვალე და ძალიან ღირსეული არჩევნები ჩვენი პოლიტიკური ცხოვრება ისე მიმდინარეობს, რომ ფაქტიურად ჩვენ ყოველწლიურად ვართ ამ არჩევნების მონაწილე და ამ არჩევნების საკითხში ძალიან დაიხვეწა მოსახლეობა. ეს მინდა ვთქვა, ყველამ ყველაფერი ძალიან კარგად იცის. მთელი დღის განმავლობაში კენჭისყრის დღეს შეინიშნებოდა ამომრჩევლის ნებაზე ზეწოლა და კონტროლი ამომრჩევლის ნებისა, რაც მნიშვნელოვან პრობლემას წარმოადგენს, მაგრამ სამწუხაროდ ის კანონმდებლობით არ არის პირდაპირ წესით რეგულირებული და ქმნის უფრო მეტ პრობლემას, ვინაიდან საუბარი თუ გვინდა თავისუფალ სამართლიან არჩევნებთან დაკავშირებით, აქ ამომრჩევლის ნების კონტროლიდან გამომდინარე, გვაქვს ძალიან დიდი კითხვის ნიშნები. საჩვენო კომისია ესეთი ტიპის არჩევნები, რომ ამას არ გამოიწვია ესეთი ადვოკატი, არ გამოიწვია ესეთი მნიშვნელობა და არ გამოიწვია ესეთი კითხვები, რაღაც კომისიის წევრების არჩევას უყვარდა. ჩვენ რატომღაც მგონია, რომ მეორე ტურისთვის ეს საკმაოდ შეამცირებს ამორჩეველთა რაოდენობას. ეს არა მარტო იმიგრანტებს შეეხება, ეს შეიძლება შეეხოს ჩვენ უშუალოდ საქართველოში მცხოვრებ მოქალაქესაც, მოგეხსენება ძირითადად დიდ ქალაქებში ცხოვრობენ, მუშაობენ და თქვათ სწავლობენ და რეგისტრირებულები უმეტესობა შესაძლებელია იყოს სხვა რაიონში, რომელიც საკმაოდ არის მოშორებული თქვათ იმ დიდ ქალაქებს. და შეიძლება ერთ დღეს, ერთ საარჩევნო დღეს მათ გაუჭირდეთ სამუშაო, იმ დღეს გაუჭირდეთ წასვლა და წამოსვლა უკან და თავისი ხმის დაფიქსირება. მას შესაძლოა ბრუნდებით ეთერში და სტუმრებთან ერთად არჩევნების თემაზე ვაგრძელებთ საუბარს. ბატონ გელას მოვისმინეთ ჩვენ სიუჟეტში მონიტორინგის შედეგები, რასაც ადგილი ჰქონდა პირველი ტურის კენჭისყრის დღეს. თქვენ რას ფიქრობთ იმ საკითხებზე, რაც მაგალითად საიას ორგანიზაციის წარმომადგენელმა დაასახელა, აგიტაცია, რომელსაც ადგილი ჰქონდა პირველი ტურის დროს, ახლა რა იქნება რა? ხო, მაგრამ ხო მოისმინეთ ქალბატონმა კეთიმ თქვა, რომ ეს არ იყო სამართლებელი ველიდან გასვლა, ამიტომ ასე ვთქვათ, ეს დარღვევად აი შეიძლება უფრო მორალური მომენტი იყოს და არა სამართლებელი. მე რამდენადაც მივხვდი საუბარი, არა, ერთი წუთი გეტყვით, მე რამდენადაც მივხვდი საუბარი იყო იქ გარეთ, გარკვეულ ასე ვთქვათ, ფირნიშებზე თუ ბანერებზე, ვიცი ეს თემა, რაზეც ჰქონდათ საუბარი, საარჩევნო უბნის გარეთ თქვა თვითონაც, რომ ეს არ იყო დარღვევები. ეხლა რაც შეეხება დანარჩენს არის ალბათ უმნიშვნელო, ესე დეტალურად არ ვიცნობ სამწუხაროდ ვერ მივედი ამ შეხვედრაზე, თუმცა მე ვიცი შუალედური ანგარიშები, მათ შორის არასამთავრობისა და ეუთოს წარმომადგენლობისაც, რა თქმა უნდა არის მცირე ხარვეზები, მაგრამ დაიდოს გულზე ხელი ვინმე თქვას, შეცვალა რამე რეალური სურათი, სადღაც არის ეს ხარვეზები, გეთანხმებით რომ იყო რაღაც მცირე ხარვეზები დარღვევები, მაგრამ საერთო ჯამში ამას მე ხა გორის მასშტაბზე ვლაპარაკობ, რა თქმა უნდა საქართველოშიც იყო, სურათი არ შეუცვლია გადამწყვეტად. რეალური ხარვეზი ამას არ მოუწია, პატარ-პატარა დარღვევები დაფიქსირდა, მაგრამ ესეთი ამბავი ხდება სოფლიო ესეთ განვითარებულ ქვეყნებში, რომელიც დემოკრატიის მამამთავრები და ცივილიზაციის აკუნის დამწყებად ითვლებიან. ჯერჯერობით ყველგან ვერ ამოფრა. უბნის გარეთ
ჩვეულებრივ დასაშვებია თქვენ ფიქრობთ და ეს არ ახდენს არა, მე ვთქვი რომ სამართლებრივად ქალბატონმა ქეთევანის ვერ დაადასტურა ეს სამართლებრივად იყო გასული რაიმემდან და ხა ვერ გააკონტროლებს ვერავის სადღაც საარჩევნო უბნამდე მოსულ მეზობელს რომ შეხვდა მეზობელი ანათესავი და რა უთხრა ეხა ეს ცალკე თემა ამას ვინ დაარეგულირებს აი მითხარით ეხა მაშინ რა რაოდენობის ის უნდა ჩაერთოს ალბათ სტრუქტურა რომ ეს ამბავი დაარეგულიროს ქუჩაში და უბანში სად შეხვდებიან შეიძლება და უბნის გარეთ აგიტაციას კენჭისყრის დღეს არ უნდა ეწეოდნენ რა თქმა უნდა გაფრთხილებულები არიან მაგრამ ეხლა ყველას ხო ვერ გადააკონტროლებ ესე ვირასეუბნება აქ აქცენტი არ იყო მაინც და მაინც აგიტატორზე ხო არა რა თქმა უნდა პირიქით ჩვენ კატეგორიულად ვეუბნებით რომ არავინ არ გავიდა სამართლებრივი ველიდან იმიტომ რომ ის თვითეული დარღვევა ის თვითეული მოქნეული ხელი რაც შეიძლება მოხდეს თუნდაც დაძაბულ ფონზე ის რა თქმა უნდა საერთო ჯამში რაიონს და საქართველოს მოხდება და პირველ რიგში მოხდება მართლ გუნდს რაც ნამდვილად არ გვინდა გასაგებია ბატონ რამაზ მე მინდა გკითხოთ აი თქვენ ახსენეთ პენსიები სხვადასხვა დაპირებები რაც უშუალოდ არ შედის პრეზიდენტის კომპეტენციაში თუმცა კარგად მუშაობს ეს ხალხში ასე რომ ვთქვათ მოდით რას ფიქრობთ თუ ვერ გახდა თქვენი კანდიდატი პრეზიდენტი ძალიან ხშირად არის ხოლმე ეს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, რაზეც თქვენ ისაუბრეთ. თუმცა უმრავლესობას შეუძლია პრეზიდენტის გადაწყვეტილება დაძლიოს, თუ კი ან ვაშაძე გახდა პრეზიდენტი და ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები დანიშნა და ნებისმიერი ვეტო შეიძლება დაძლეული იყოს. რას აანონსებთ თქვენ, როგორ წარმოგიდგენიათ ერთ შემთხვევაშიც რომ განვიხილოთ თუ გახდა ვაშაძე პრეზიდენტი და თუ ვერ გახდა, როგორ განვითარდება მოვლენები? კი ბატონო, სანამ თქვენ კითხვას გავსენდე პასუხს, ერთი რაღაცა მინდა შევთავაზო ბატონ გელას, ახლა ბატონ გელას საუბრობდა ის არჩევნებთან, ვერავინ დამაჯერებს ახლა ბატონ გელა იმას, რომ პირველი ტურის ახსოვს ჩვენის დღე, ყველა საარჩევნების წინ იდგა მანქანა, რომელსაც ეწერა 58 ნომერი, მანქანაში ისხდნენ ადმინისტრაციული სამსახურის წარმომადგენლები სიებით ხელში. თუ თქვენთვის ეს მიუღებელია დაუშვათ და ვერავის ვერ აუგზავნავ და ეს არ არის ქართული ოცნების დავალება, მაშინ შემიძლია შემოგთავაზოთ ესეთი მარტივი ექსპერიმენტი 28 ნოემბერს ჩვენ ერთი მანქანით ვიაროთ და თქვენ უთხარით თქვენ მხარდაჭერებს რომ წავიდნენ სახში და ნუ გაიდგებიან რამაც მე სხვა რაღაც ვიკითხე სამართლებრივად ეს დარღვევა არის თუ ქალბატონი ქეთიც ვერ გახსნა სამართლების მე ვთქვი შესაძლებელი აქ მორალურ მომენტთან იყოს რაღაცა დისკომფორტი მაგრამ ვერც იმას ვერ ვაიძულებ მე ხა რომელიღაცა ჩემს მხარდამჭერს რომ მოდი ნუ დადგები შენ თუნდაც მანქანა საარჩევნო უბნის იქით რა ნუ დამაჯეროთ იმაზე რომ ეს ქალბატონები დილის 8 საათზე მისულების საღამოს 8 საათამდე სიამოვნებთ იქ დგომა ეს ხო დავალებაა ბატონო არა არავის არ სიამოვნებთ ბატონო რამას არც 2012 წელს სიამოვნებდა ჩვენ როცა საარჩევნო უბნებთან ვიყავით სიამოვნებაზე კი არ არის ქვეყნის მომავალზეა ჩვენ სხვა საფრთხეს ხედავ ამიტომ დილის 8-დან საღამოს რომდე დადგება კი არა შეიძლება მეორე დილის 8-ს გადააბას რომ ის ძალა არ მოგვრულდეს ხო საუბრობთ რომ ეს არის მორალური წნეხი ამორჩეველზე ხო აღიარებთ ამას რომ მორალური წნეხი ამორჩეველზე როცა დგას კონკრეტული პარტიის წარმომადგენელი თავის მორალური წნეხი არ მეთქვა მე ვთქვა ესეთ რამე სამართლებრივი ველიდან ეს არ არის გასული მორალურად შეიძლება ვიღაცისთვის მიუღებელი იყოს თუ მაგრამ მე ვერაუკრძალავ ჩემ რომელიღაც ასე ვთქვა არ არის ახლა კარგით რას მივკიცებთ ესენი თავისნებით მოვიდნენ ხალხო კარგით ხო არა კარგით თქვენი ამ აგიტატორებით რომ დადგნენ მათთან ერთად რას ფიქრობთ ეს დაარეგულირებს ეს დაძაბავს სიტუაციას ეს დაძაბავს სიტუაციას თორე ჩვენც გვაქვს მასე რომ მაგის რესურსი რომ დავაყენოთ უბრალოდ ეს ხო სიტუაციას დაძაბავს არა ამიტომ ვერიდებით თორე ჩვენი მომხრეები ამას ადგინახიათ რომელ საარჩევნო უბნის წინ იდნენ როდესაც ნებისმიერ საარჩევნო უბნის წინ 2 3 4 მანქანა 58 ნომრებით და ქალბატონები ისდნენ სიებით ხელში და ესეუბნებით რამას შარშე რამდენიმე ჩხუბი რომ მოხდა თვითმმართველობის არჩევნების დროს ზეგდულეთის თემში აბა ვინ მომხრეებს შორის მოხდა კითხვას დავუსვამდეთ და შემდეგ უკვე გეკითხოს საშუალება ერთმანეთს შეეხება ამაზე მე ვისაუბრებ უკვე რომ ფაქტიურად აი ნახავთ თქვენ რა მოხდება 28 ნოემბრის შემდეგ როდესაც ხელისუფლება წააგებს ამ არჩევნებს ლეგიტიმაცია გამოცვლილი ხელისუფლება ფაქტიურად ხელისუფლებაში ვერ იქნება ხელისუფლება უნდა გაიგოს ხალხის ხმა ეს არის ტესტი და მარტივად მიხვდება ხელისუფლება რომ მას ხალხის მხარდაჭერის მანდატი აღარ აქვს უკვე ეს ბუნებრივია დღის წესრიგში დასვავს საკითხს ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებებზე და აი ქართული ოცნების წარმომადგენლები რო არიან დღეს და მით უმეტეს ნახევარზე მეტი და განსაკუთრებით მაჟორიტარები ის ხალხია რომელსაც მაპატია თანხმობაზე პარტიიდან პარტიაში ხტუნაობა უყვართ აი პირველი ისინი დაუჭერენ ხას ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებს ვიცი ეს ხალხი კარგად ამ ხალხის ფსიქოლოგია ძალიან კარგად ვიცი ეს ხალხი აზროვნებს ზურგის ტვინით და პირველი ესენი გამოეცლებიან ქართულ ოცნებას თუ თქვენი მოლოდინები ვერ გამართდა ბატონ რამას რა შემთხვევაში რა გეგმა გაქვთ თუ ვერ გახდა გრიგოლ ვაშაძე პრეზიდენტი
ჩვენ არაფერი თუ კი ხალხის ნება, მე ხალხის ნებაზე ვლაპარაკობ, ხალხის ნებაზე ვსაუბრობ და არა იმაზე, რომ CSK-მ გადაწეროს ოქმები და პირველ ტურშიც გააკეთა, იმიტომ სხვადასხვა უბნებიდან ჩვენ მქონდა სხვადასხვა ოქმები და CSK-მ ატვირთა სხვადასხვა ოქმები. ეს განსაკუთრებით ხდებოდა სამცხე-ჯავახეთში და მარნეულში. აი ესე, თუ CSK დადებს თავის მონაცემს, ის იგნორს გაუკეთებს ხალხის არჩევანს და ჩვენ გვექნება აბსოლუტურად ყველა უბნიდან გვექნება მონაცემები და თუ ჩვენი მონაცემები და ხალხის არჩევანი და CSK-ს გამოცხადებული შედეგები ერთმანეთს ასდა, ბუნებრივია ამას ხალხის პროტესტი მოყვება. თვითონ სიტუაციას ზაბავს დღეს ხელისუფლება. დაანონსებული ქუჩაში გამოსვლის ქრონიკაზეა საუბარი. გაყალბება თუ მოხდა მასშტაბური გაყალბება, თუ ჩვენ ფაქტებით დავამტკიცეთ ეს და ამის ფაქტებს დავდებთ თუ ესე მოხდა, თქვენ წარმოიდგინეთ რა ხდება. CSK დღეს არის ქართული ოცნების დანამატი. 28 ნოემბერს რატო არ გააყალბა პირველი ტური მაშინ? როგორ იყო ამ ხალხს? ხო, ვერ გააყალბა, დაც არავინ არ აპირებს გაყალბებას ამას ბატონო. არავინ არ აპირებს საქართველოში არჩევნებს. ბატონო გელო, მე სხვა რამე არ მithქვამს. თუ კი ხალხის არჩევანი და CSK-ს გამოცხადებული შედეგები ერთმანეთს ემთხვევა და ჩვენ ამის დასასრულებლად მოკლედ ყველა ვეთანხმებით, რომ ხალხის არჩევანი იქნება გადამწყვეტი და არა ქუჩის არჩევანი. რა თქმა უნდა და ქუჩაში დაძაბულობა დაანონსეთ თქვენ. გაგახსენოთ გედიფობაძის სიტყვები? გამახსენეთ. თუ ვაშაძე გაიმარჯვებსო, ჩვენ ომს დავიწყებთ. სამოქალაქო ომს დავიწყებთ. ანუ რას ნიშნავს ეს? თუ კი ხალხის არჩევანი იქნება, რომ ვაშაძემ უნდა გაიმარჯვოს, გედიფობაძე ბატონი ვაშაძის თავარი პიარში გაიმარჯვებს, აანონსებთ ქუჩაში მასობრივ არა, ალბათო, ვერ გამიგეთ კარგად. თუ კი ხალხის არჩევანი იქნება სალომე ზურაბიშვილი. თუ კი ხალხის არჩევანი. ბატონო რამას და არა CSK-ს არჩევანი. თავარი პიარში და ერთი წამით ბატონო გელა, თუ კი ხალხის არჩევანი და CSK-ს გამოქვეყნებული ოქმები ერთმანეთს ასწება, ბუნებრივია ხალხის პროტესტი იქნება. გასაგებია. კარგით, ახლა გაქვთ საშუალება თქვენ თითო კითხვა დაუშვათ ოპონენტებს, ბატონო გელა თქვენ. ბატონო რამაზ, მე ისევ მინდა სწორედ ეს ასე ვთქვათ საუბრის ბოლო ნოტიდან გამოვიდეთ და აქედან გავაგრძელოთ ჩემი კითხვა. დაემორჩილება თუ არა ცენტრალური საარჩევნო კომისიის გადაწყვეტილებას ასე ვთქვათ გაერთიანებული ნაციონალური მოძრაობა იმ შემთხვევაში გაერთიანებული ოპოზიცია ცენტრალური საარჩევნო კომისიის გადაწყვეტილებას იმ შემთხვევაში თუ გამარჯვებული იქნება სალომე ზურაბიშვილი. მე მაგაზე მოგახსენეთ ბატონო გელა, თუ კი ხალხის არჩევანი თუ კი ხალხის არჩევანზე ვსაუბრობ, ხალხის არჩევანი და CSK. ხო, ხალხის არჩევანი იქნება ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ გადაწყვეტილება, გამოტანილი გადაწყვეტილება, მაგრამ იქნება. ოქმებით მთლიანი ქვეყნის მასშტაბით შეადარებს CSK-ს მონაცემს. რა თქმა უნდა, ყველა უბნის ოქმები თუ კი დაემთხვევა, რაც ჩვენ დედანში ავიღებთ უბნებიდან, თუ კი ისინი დაემთხვევა CSK-ს საიტზე ატვირთულ ოქმებს და ხალხის ხმა იქნება რეალურად დაფიქსირებული, რა თქმა უნდა, ყველა დაეთანხმება ამას. მაგრამ ვიმეორე, თუ კი უბნებიდან მოსული ოქმები და CSK-ს საიტზე ატვირთული ოქმები ერთმანეთს ასწდება, ფაქტია, რომ მასშტაბურ გაყალბებას ექნება ადგილი, ბუნებრივია ხალხის პროტესტი იქნება. კი ბატონო, თქვენ გისმენთ? მე მინდა ბატონ გელას პირველი კითხვა დავუსვა. ბატონო გელა, რა არის თქვენთვის ის წყალგამყოფი, ის წითელი ხაზი, რასაც გადაკვეთავს ქართული ოცნება და თქვენ მას მხარს აღარ გაუჭერთ? ბატონ რამაზ, მე ყოველთვის ვიძახე ჩემთვის ყველაზე ძვირფასი მწერლის სიტყვებს გაბრიელ გარსია მარკესის, რომ ყოველთვის ვემსახურები ჩემი ქვეყანას და არა ჩემი ქვეყნის მთავრობას. ეს იქნება ის წყალგამყოფი, თუ პოლიტიკური ვექტორი გადავა ცალსახად რუსეთისკენ და გამოცხადდება, ოდესმე თუ გამოცხადდება, რომ საქართველო უნდა დაბრუნდეს ისევ რუსულ ორბიტაში, თუ იქნება პოლიტიკურ ვექტორში ცვლილებები და ნატო და ევროკავშირის სახელი ის იქნება ამოღებული პოლიტიკური მენიუდან ქართული ოცნების, თუ იქნება ძალადობა, ტირანია, ადამიანის უფლებების, სიტყვის თავისუფლების ჩახშობა, თქვენ წეღან ბრძანეთ, სიტყვის თავისუფლება არ არისო და გაოცებული არ ვიცი ყოველდღე რო ჩართო ნებისმიერ მსმენელმა და მაყურებელმა რუსთავში ნაღდა დაინახავს. აი ეს არის ის ვექტორები, რომელიც ჩემთვის აღმოჩნდება წყალგამყოფი. თუმცა ვიძახე, რომ სადღაც რაღაცები ნამდვილად არ მომწონს, სადღაც რაღაცები ნამდვილად არის შეცდომები, სადღაც რაღაცები არის გადაცდომები, რომელიც მეც როგორც რიგით ადამიანსაც მაღიზიანებს, ისე როგორც მოსახლეობის გარკვეულ ნაწილსაც. ანუ ის რომ ომი საქართველოს დაიწყო, თქვენთვის წყალგამყოფი არ არის.
ანუ ის რომ ორი საქართველო არსებობს, ბატონო რამაზ, წყალგამყოფი არ არის. ბატონო რამაზ, ყოველთვის არსებობს ჩემთვის ერთი საქართველო და ყოველთვის ვიძახი მე რომ ომი დაიწყო ცალსახად რუსეთმა და რუსეთი არის ოკუპანტი ქვეყანა. თქვა ქალბატონო სალომემ რამდენჯერმე ამ თემაზე განმარტება და ხა მე არ ვაპირებ რაღაცებს განმარტებებს და არ გაუკეთებია ბატონო. არაფერი განმარტება არ გაუკეთებია. ცალსახად დააფიქსირა ამ ადამიანმა რომ ბატონო რამაზ რამდენჯერმე გააკეთა ქალბატონმა ამ თემაზე განცხადება და მე ხა აღარ ვაპირებ. გადაცემა დასასრულს უახლოვდება და გაძლევთ საშუალებას ძალიან ცოტა დრო გვაქვს დარჩენილი მიმართოთ ამ მომრჩეველს მეორე ტურამდე რას ეთყოდით ბატონო გალადა და შემდეგ ბატონო რამაზ. მე მინდა ვთხოვო მოსახლეობას რომ იყოს ძალიან პოლიტიკურად აქტიური მობილიზაციაში მე ვგულისხმობ პოლიტიკურ აქტიურობას დარწმუნებული ვარ რომ ვერდიქტი იქნება ჩვენი ქვეყნისთვის სასარგებლო დარწმუნებული ვარ რომ ეს ვერდიქტი იქნება ევროპაზე, ნატოზე და ევროკავშირზე ორიენტირებული. მე დარწმუნებული ვარ რომ ეს ვერდიქტი რომელსაც კიდევ ერთხელ გამოიტანს და ეს ვერდიქტი იქნება სწორი საქართველოს და ჩვენი რეგიონის მოსახლეობა იქნება იმაზე რომ აღარ დაგვახჩოს ეკლიანმა მართულხვართებმა. ბატონო რამაზ გისმენთ რას კი ეთყოდით ბატონო, მე გავეთანხმები ბატონ გელას, ვერდიქტი გვინდა რომ იყოს ისეთი რომ ჩვენ ევროპისკენ და ნატოსკენ სწრაფო არ შემნელდეს, ამიტომ უნდა აერჩიოთ გრიგოლ ვაშაძე, ანუ დაემორჩილებით ნუ შანტაჟს, ნუც დაშინებას, ნუც მუქარას, ნუც მოსყიდვას, როგორც მოგატყუათ ქართულ მოხსნებამ, მოატყუეთ თქვენს, იქ კაბინაში არავინ არ გიყურებთ, ძალიან მშვიდად თავისუფლად მედით და გაარკვეთეთ თქვენი არჩევანი. ჩვენ პირობას გაძლევთ რომ ვაშაძეს არჩევის შემთხვევაში ქვეყანაში დაიწყება ძალიან სასიკეთო ცვლილებები, აი ამათ დღის განმავლობაში თუნდაც პირველ ტურიდან მეორე ტურამდე დაინახეთ ქართული ოცნება როგორ არის დაფაცურებული და რამდენი პარტიების გადმოყრა დაიწყო. ახლა თქვენ დაინახავთ რომ ვაშაძე რო გახდება პრეზიდენტი, ჩვენ ვაიძულოთ ხელისუფლებას ძალიან ბევრი კარგი რამე გააკეთოს. ასე რომ გელოდებით არჩევნებზე მოგზანდით გააკეთეთ თქვენთვის სასურველი არჩევანი, ხმამიეცეთ გრიგოლ ვაშაძეს, ჩვენ პირობას გაძლევთ რომ თქვენ ხმებს დავიცავთ და ქვეყანაში უკეთესი მომავალი გექნება. გასაგებია ძალიან დიდი მადლობა რომ გადაცემაში მონაწილეობა და მე მაყურებელს შევახსენებ 28 ნოემბერს საქართველოს მოქალაქეები პრეზიდენტს აირჩევენ ჩვენ რა თქმა უნდა მედიის წარმომადგენლები თვალს ვადევნოთ გამარჯვებული კანდიდატის მიერ გაჟღერებულ წინასაარჩევნო დაპირებებს როგორ შესრულდება და როგორ გამართლდება მისი მხარდამჭერი გუნდის მოლოდინები. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.